ვადან გიორგი, მე ზოგადად მივიშნე, რომ ეს საპასიო ფონდი ჩვენი თანამედროვე ისტორიის ყველაზე თაღლითური სქემა. და უბრალოდ ძალიან რაღაც სიამოვნებით ველოდები მომენტს, რომ ეს სისტემა გაქრება, მაგრამ თქვენ ხო ასე არ მიიჩნევთ და თქვენ როგორც, ну, ალბათ მიიჩნევთ, რომ ეს რაღაც სწორი პროცესია. და ამის თაობაზე მაქვს ასეთი კითხვა, ორი კითხვა მაქვს სიამდვილეში. პირველი ეხება სავალდებულობას. ანუ წარმოგიდგენთ რა პროცესში ვართ ჩართული. ჩვენი მოსახლეობა, აი, ეროვნული ბანკი რო იმას ფინანსურ განათლებას რო აწვება და ფულს ხარჯავს, არა და ჩვენ ის ქვეყანავართ, რომელსაც ფინანსური პირამიდებში ლიდერები ვართ ხოლმე, რამე პირამიდა გაჩნდება და პირველები გავარბივართ, მთელი მოსახლეობა ხან დარბის, ხან რეკლამას უყურებს, ოღონდ ფული იშოვოს. ხოდა ასეთ ქვეყანაში ჩვენ ადამიანებს თავაზობთ წარმოუდგენელ მომგებიანობას, ანუ ფორმალური კუთხით რო დავიჯეროთ, რასაც თქვენ ამბობთ, რომ ეს სიმართლე იყოს, მე რო 100 ლარი ვიღაცას მივცე, ის 200 ლარს იმ წანს მიმატებს და მე კიდე რაღაც პროცენტებს მირიცხავს ზევიდან. ანუ ასეთი მომგებიანობა რომ მართლა არსებობდეს, ხო, აქ რიგი უნდა იდგეს, არა თუ რუსეთიდან ომსკი არ უნდა გაურბიდნენ, ჩვენ საპასიო ფონდში ჩასართველად უნდა ჩამოდიოდეს ხალხი, ასეთი მომგებიანობა რო იყოს. ხო, ну, იმით რეალურად გასაგებია, იმიტომ რომ ასე არ ხდება, მარტივი მიზეზის გამო რომ 6% ვე ჩვენივე ფულია, ჩვენივე დაბეგრილი, მაგრამ ეს გადავდოთ. დაუშვათ ასე არის. რასაც თქვენ ამბობთ. ხო და აქ ორი გამოსავალია. ან ჩვენი მოსახლეობა სრულად რაღაც სულელები არიან მასობრივად და ვერ ხედავენ ამ გენიალურ შესაძლებლობას, ან თქვენ ატყუებთ. და იქნებ თუ არც ეს არ ვეთანხმები და არც მეორეს, იქნებ ნებაყოფლობითი გავხადოთ ეს სქემა. რისი გეშინიათ, უკვე რაღაც დრო გავიდა, ხალხმა დააგროვა, ვიღაც საბანკო აგრეში რაღაც ფული უწერია, ვიღაცას გონია რომ ეს მათი ფულია და ოდესმე დაიბრუნებს. ოკეი, დაუშვათ თქვენ მართლები ვიღაც, მე ამჯერ რომ ამ ფულს დაიბრუნო, მე ამ პენსიას მივიღებ, მე მგონია რომ უბრალოდ ეს ფული აღარ იარსებს იმ მომენტისთვის, მაგრამ რატომ არ გავხადოთ ნებაყოფლობით? თუ თქვენ მართლა გჯერათ ამის, უბრალოდ მართლა თუ გჯერათ, ნებაყოფლობით რატომ არ გავხადოთ საპასიო ფონდში მონაწილეობა? ეს ერთი და მეორე რაც ეხება თქვენ ინვესტირებას. ну банკებში როდებს გავიგე, ну დაუშვათ ეს რაღაც გარდამავალი, მაგრამ შეიძლება აქციებში. ხომ არ განიხილავთ ასეთ მარტივ გზას, რომელიც ყველა კითხვას მოხსნი და ეს ფული ინახება თუ არა. ეხლა მე უბრალოდ რასაც მე ვუყურებ და ზოგადად ის ვითარდება, ეს უბრალოდ გარდაიქმნება ჩვენ ეს ფული ვალდებულებად. ანუ ვალდებულება იქნება, რომ ისაც ფაქტობრივად თავრობის ვალდებულება იქნება შინაარსობრივად მომავალში, მაგრამ აი რომ არანაირი კითხვა არ იყოს, რომ აპლიკაციაში კი არ მეწეროს თანხა, რომ თქვენ მაგალითად ოფცია მომცეთ, თუ არ მიშოთ, თუ თავისუფლებას თუ არ მოძლევთ და არ შემიძლია გავექცე ამ ფონდისგან. რომ ოქრო ვიყიდოთ. რომ მთელი ფული, რომელიც მე მერიცხება, მთელი ფულის იყიდოთ ოქრო. ეს ოქრო იყოს დასაწყობებული, ფიზიკურად ინახებოდეს და ვებკამერა იყოს ჩართული, რომ ხედავდე რომ ეს ოქრო იგდევს. ანუ მართლა რასაც მეუბნებით ის რომ შევასრულოთ, რომ ეს ფული გროვდება, არა სადღაც მიდის, ამჭდება მე არანაირი პროცენტები. რომ მეცოდნემ რომ ოქრო დალაგებული მაქვს ოქრო, ხო? რატო ყოველ თვე რაღაც პატარა ოქროს ზევიდან ვიღაც ადევს? მე ბევრად უფრო შვიდად ვიქნები და დიდი ინტერესი მექნება რომ ჩვენ თავობას კაი ჯარი ყავდეს, მაგალითად პოლიცია ყავდეს, რომ მე ეს ჩემი ოქრო დაიცვას მაგალითად. ხო და აი რას პირველი კითხვა ესე გეხება, რატომ არ გინდათ გაგუშვათ? თავისუფლება მოგცეთ, დავტოვოთ თქვენი ასეთი კოლოსალური მომგებიანობის ფონდი. და თუ მაინც საფრთხეათ რაღაც, რატომ არ გინდათ რომ ეს ფული მართლა ინახებოდეს ფიზიკურად ისეთ რაღაც აქტივში, რომელსაც არაფერი არ დაემართება, არც ინფლაცია იმუქრება, არც საბანკო კრიზისი, არც არაფერი, შეიძლება ძალიან არ გაზრდეს, მაგრამ ოქროა, ხო იცით, ოქროა საბოლოო ჯამში. მადლობა. ბატონ სანდროს რაც შეეხება, ანუ ჩვენ адрес გვისაუბრიან ნებაყოფლობითობაზე. აქაც ახალს ვერაფერს გეტყვით, როგორც აღინიშნა, რომ ეს სქემა ესეთი მოგწონს თუ არ მოგწონს, ძალიან კარგად აპრობირებული არის და იმ მიზანს, რასაც ემსახურება, რომ ადამიანს კონდეს უფრო მეტი პენსია, ვიდრე მას ექნებოდა მხოლოდ სახელმწიფო პენსიით, რომ ესარგებლა, ამ მიზანს ეს სქემა ასრულებს. დანარჩენი დეტალები, თქვათ, ოქროში შეიძლება ჩავდოთ ეს თუ არ ვიცი წინაშეხვედრებზე ბიტკოინებიც იყო ნახსენები. ეს უკვე არის კანონშემოქმედობა, ანუ კანონში მოცემული ჩარჩოს შედეგი. ანუ ჩვენ გვაქვს კაცრად გაწერილი, სად შეგვიძლია ფული შადება და ასევე მკაცრად გაწერილი, სად არ შეგვიძლია ფული შადება. თუ იქნება კანონში დანაწერი, რომ ჩავდოთ ფლიანად ოქროში, მიუხედავად იმისა, ხალხს უნდა თუ არა ოქროში ამ ფული ჩადება, კი ბატონო, ჩავდებთ ოქროში, მაგრამ დღეისთვის ამის უფლება არ გვაქვს. შესაბამისად, ჩვენ ის საინვესტიციო მანდატი, რაც არის კანონით განსაზღვრული, იმას ვიცავთ ძალიან მკაცრად. იგივე ნებაყოფლობითობაზე თქვენ ახსენეთ, რომ
და უჯერებელია რომ ასლარს დებს და ვიღაცა ორას ლარას ამატებს და ამით ვინმე მისარგებლოს. Ну, დღეის მდგომარეობით ეს რეალობაა. Они мор процентс, რომელსაც დამსაქმებელი იხდის, ამატებს დასაქმებული 2% და ზემოდან პლუს სახელმწიფო ამატებს 2% დღესვე და არა მომავალში. Და როგორც რეპორტშიც აღნიშნე, არიან უკვე ადამიანები, საკმაოდ ბევრი, 2 მილიონზე მეტი გვაქვს უკვე გადახდილი საპენსიო პენსიის სახით, ვინც ამით ისარგებლან, ვინც თავის ფული უკან აიღო. Პირველი 5 წლის განმავლობაში როგორც იცით კანონის მიხედვით ამ ფულს ჩვენი სქემის მონაწილეები იღებენ ერთიანად, ანუ მთლიანად, რაც დაგროვილი აქვთ, ხოლო 5 წლის შემდეგ მათ უკვე ექნებათ საშუალება ეს გადაანაწილონ წლებზე და უკვე წლიურ წელში მიიღონ ანუ პენსიაზე დამატებით თავის დაგროვილი თანხაც. Პირველ რიგში სწრაფად ვიტყვი რომ თქვენ თვით რომ ეს აპრობირებული პრაქტიკაა და კი აპრობირებული პრაქტიკა ის არის რომ თითქმის ყველა საპენსიო ფონდი პირველ რიგში ევროპაში დიდი ხანია შემოღებულია, გაკოტრების ძალიან შედგას და უკვე დიდი ხანია წლები მიმდინარეობს ამ ფონდების გაუქმების პროცესი. ოღონდ ხდება ეს პოლიტიკურად რბილი გზით, როცა საპენსიო ასაკი იზრდება და თუ ოდესღაც იყო 59-60 წელი თავდაპირველად, ეხლა 75-77 წელია და საშუალო ევროპელს უწევს 45 წელი იმუშაოს, რომ 10-15 წელი მერე პენსია მიიღოს. ეს პროცესი ხდება და ტრილიონებზეა უკვე ვალი დაგროვებული, რომელსაც ვერ ფარავენ ამ მომენტში საპენსიო ფონდები და 30 წლისთვის ეს პრობლემა ძალიან კაფეო იქნება, როცა განსაკუთრებით დიდი ადამიანი გადის ახლა პენსიაზე და პირიქით შობადობა დაბალი აქვს და ეს პრობლემა ჩვენც გვაქვს და ამიტომ ზოგადია. ამიტომ აპრობირებული პრაქტიკა არის, რომ ეს არის ფინანსურად არამდგრადი სქემები. იმიტომაც არის სავალდებულობა საჭირო, რომ როგორც ფინანსური პირამიდა შეიძლება გაიქცედეს, ჩამოინგრევა თქვენ სქემაში, უბრალოდ რომ მე რო გავიქცე, ჩამოგენგრევა და თქვენ გინდათ რომ იქ ძალით ვიყოთ. ამას ამბობ, რომ თქვენ ხო ხვდებით, რომ სავალდებულო მხოლოდ იმიტომ არის საჭირო, რომ ეს ტყუილი რაც თქვენ ამბობ. არ შეიძლება თქვა, რომ თქვენ ჭკვიანები ხართ და თელი სამყარო ცდება. ამიტომ ისევ და ისევ მოუწოდებ ჩემ კოლეგებს, რომ სიმართლე ვთქვა, რომ ტყუილში ვაცხოვრებთ ახ ადამიანებს, მეუბნებით, რომ რაღაც სამაგ მოგებას ვადეთ, არის უბრალოდ ტყუილია, ჩვეულებრივი ცინიკური ტყუილია, არანაირი სამაგი რაღაც და არ ხდება. სულ სხვაგან სხვანაირად დაწყობილი. ეს ერთი ნაწილი, მეორე უბრალოდ ბარემ მე კითხეთ ოქროზე, რომ დამიზუსტეთ. ის კი არა, რომ კანონში წერია, კანონში რა ვიცი ჩაწერენ თუ არა. რომ თქვენ როგორც ასეთი ოფცია რო იყოს, ხარს დაუჭერდით თუ არა, რომ ადამიანს ქონდეს უფლება მიგითითო თქვენ რომ აი ეს ფული ოქროში ჩადეთ. თავიდან ბოლომდე ის რაღაც რაც არის. თქვენი პოზიცია მაინტერესებს და არა ისაც კანონში წერია, მაგრამ. ბატონო, მეც 30 წამი. კი ბატონო, უყურეთ ახლა კოლეგებს უსმენ და იმაზე აქვთ რა. და სამართლებრივ პრინციპში მაგალ ყველაფერი მაქსიმალურ უნდა მოითხოვო. ხახნო, ამ პანდემიის შემდეგ გაკოტრდა უდიდესი ფინანსური მონსტრები. უდიდესი პრობლემები შეექმნათ. აქ საუბარი ერთი წამით. აქ საუბარია მათ შორის საფინანსო ინსტიტუციები რა. რა წეგა რაცაც მეუბნებოდი და თუ სხვანი არ თქვა, ხო? ასე რომ მთელი რიგი გამოწვევებია მსოფლიოში ამ. მათ შორის ბევრი ფინანსური გამოწვევებია და ეს ბიჭები აკეთებენ იმას, რომ მინუსში არ არის გასული პორტფელი და ცდილობენ რომ დააზღვიონ. ძალიან მაგრად მუშაობენ. ფიქრობენ, თავისუფლება ამაც შეიძლება გარკვეული პერიოდის შემდეგ უკვე როცა თქვენც, მეც შემდეგი თაობები იგზნობენ ამის ასე ვთქვათ კეთილდღეობას ამ პროექტის. ეხა უცხოა და ამიტომ და სანამ არ მიგაჩვენ, ვერ გაიგე მაგის. ტირებლი გარასათქენოთ. ნაწილობრივ ამის საშუალება დღესაც აქვს ადამიანს, რომელიც მომავალ წელს განსაზღვრავს, რომელ პორტფელში უნდა თავის ფული დააბანდოს. იმაში იქნება მაღალ რისკიანში იქნება მეტი აქციები, სხვა ფინანსური აქტივები და ასე შემდეგ. თქვენ თუ მოახერხებთ იმას, რომ კანონით იყოს განსაზღვრული, რომ ასე ოქროში ჩადებას მიგვითითოს, ჩავდებთ ოქროში, პრობლემა არ იქნება ამაზე.